Ideretel Mogesalo, Bitetesia Halieps, Riga, Guerin și Lazestan Estat. Cartul Iosne, lideri, Vizina Ivanișului Lenter și Gamar, Tul Șehu, Drișem, Bec, Caga și Șehrebel, Hardam, Cerev, Șehta, Coaliție, Lider, mai în prioritate, Bzeda, Mizne, Bzeda, Gamar, Hula, Ura, Treba, Romul, Taga, Horci, Ele, Basat, Helis, Puliba și Mos, Lis, Șem, Dec, Geg, Mos. Caga și Mgope, Bacem, Golega, Nodar, Cea, Ciua, Da, Ivanișului, Mosa, Hleba, Sta, Șehu, Drișem, Dec, Ale, Bzeda, Pirda, Prieter și Isa, Obrebs, Nodar, Ragan, Schade, Bega, Eta, Coaliție, Lider, Ma. Deactorul Lente Hishem de Gucu este acum tare prioritate pe coaliția Cartulios Nebis Liderma, Bizina Ivanișul, Matsageri Samuk Chevels Gasto. Tavda Pirul Atac, coaliția Liderma, Saubari Daitsko, Saertașori Sofire Bulebebit, Im Saertașori Sofire Bulebebit, Romelic Cartulios Nebis Aks. Rogor, coaliția Liderma Agnișna, Cartulios Nebis Irceps, Europul Gzas, Tasoret, Europul Culturis, Kone Halkiaris, Cartul Lebiradgan, Is Reforme Biromelic, Europul Reforme Biromelic, Heli Suplebam Gatara, Ganat Lebis Peroși, Daseve, Poliții Speroși. Aris mistuis mizaghebi da aris gasagrzelebeli rogorc Bizina Ivanishvilma aghnishna. Poliția dres aris politizirebuli, tumca reforma dadebitata sheapasa da mas shemdeg rats rogorc Ivanishvilma aghnishna, mas shemdeg rats is khelisuflebashi mova, poliția soret am detals politizirebul politikas chamuashorebs da rogorc man aghnishna, kartveli poliția isev chadgeba kartveli khalkhis samsakhurshi. Rodesat, muda megitrebian, rari scuni strategia, tu când rusești girceuni, atunci se cec itros mazem, rați că el sublebiza în acreditat gagebuli, pe obne pe muda, ce ni strategia aris Europa, Euroatlanticului Sirce, rame tu ca ți-o vreba, sucătisi, ce era mău gonebie, atia ta sobit, ce ni polițieli. Rodesat, patrul isle porma, adare drăniseni, ce adga, halki sam sa hurste, uarit cu corupția ze. Tum saga, esro mati gagetebuli, da mati ideologii ședegi ararises, cargat mugesene batron, poliția, es pe reforma, tlianat, ganat gurez, da, poliția, dres tlianat, politizire bulieda, tlianat, eticat, sam sa hușit gaz. Coaliția Cartului Osnebis, liderul Madres ASV, Sagareu Altan, dacă și reputații sau Brarogorț, Bizina Ivanișul Magniș, Nadres, Sagareu Vali, 6 miliarde, Lariari, Sahebuli Romelis, Gahar Giulia, Nacili Gzepși, Holo, Nacili Tava, Gam Kralia, Biugeti Danda, Misiar Sebobi, Șesahet, Kazoga Doibas, informația are acum, Bizina Ivanișul Magniș, Narom, și Sagareu Valitski Romelis, Heli Supleva Maigo, Aramis Nobrivataris, Gahar Giulia. Sadari scaru am pus, asta se vede bine. Și am decis să-i bugete, mă rog să nu mă duc în zatul de punte, se scola feri. Rad Fonda, surove, noi se rozali în zimet cum ar rog, bugete, da, Rad Fonda, ahali se sluși în monte, da, mi s-a suhat. Mește va geamit, te mocle se ferit, gagat sunt, te au mat și mă cupe de base. Oriata samit lida. Oriata samit lida, în drept de. Sacatul ăsta, urmă, mă acrehata, mă izida, 6 miliarde grantebit da creditebit, 6 miliarde damatebit. Ce s-a pamisat la omisodet? Cueni, gada s-a hdeli, rați chineva, cueni pira da, cueni șulebis da, șuli șulebis. Cueni, davaliane, davaliane, ba saia tașori, so gaizar da ori intel da, ori miate ger. Gaizar des, davaliane, ba, am heli suplebis, moslus, șem, drum, ra, cueni, gasas, tu rebelia. Ehlam, la hot, rași, da, harges, da, ritra, ba, hot, cueni prezidentiți. 6 miliarde dan, moglet, mă gasen, e tai, mi-ți fi mati, șem, ulubi, șe sahe. Romeli, cueni, gasas, tu rebelia, romeli, smozi, dulia, da, arai, sam heli suplebis, pirovi, și șe prunili. Ori miliard, na, heori, aris, da, harjuli, zebze. Zebi, șe, nu, ulubase. Am ori miliard, na, heori, da, nestalge, ghid, hua, ghid, ram, de mi, mohpar, da, mi, znobri. Ram de nic, upe de șetrua și nahevare mohmar, dacă da, asta, dar nașii nahevare ghide de sagit hauia, magra, mai în ceva geamut. Da, și pșe nevlubă, biroma nașina, asus dati, poliții și nuba așenda, tot hmete tu, ciuit medii așenda, justiții sahli, erti didi, da, ram de nimi, badara, rogur sa așeva geamut, badar tu luba, gada vien gărișit, tot sota duian, sota angărișit, vaglie, ghide, upro dați, vlegit, muga sinept. Vreți ce trebuie și vreți de vom atunci ne vom vedea miliard, miliard nahevar. Tu gândi ori țicos. Ori nahevar, da, ori țicos, nu mai tot, tot nahevar ea. Eu sunt miliarde moi zides. Rați gata să te legoapsi. Să ați ai gata, dar ce ni da, mere da, rita mă copi. Tu am pruvite să așe naru. Credite bia eu gata, moi zida da. Și unii gata să stu rebelia. Poate pe ea, amaz goa, madris, esa, a, mati apșe nebro, ba. Căsă Bizina Ivanișvilma ASV, Cagari s-a mumcevălta, șehodris drosi s-a ubra, soflis meur neobaze, da izda asa hela, rogor sunt tavar prioritetat, cartuli oțne bistuis, rogor sunt coaliții s lider ma agnișna, soflis meur neoba, aris erterti ziritat mimartuleba, ASV, Bizina Ivanișvilis gans cadebit, e sahăm țipostuis, ar aris momge biani, tumza, es aris quelaze, strapi da, umokle sigza, imistuis rom, da sa cum desa zogadoeba, coaliții s lideris gans cadebit, mati heli supleba și mosplis și am tvoași, camoi opas, iapi, da gzelua diani crediti, soflis meur neobis, Soplis meurneobis, agordineba, șeuți copșelți.
არის 1 მილიარდი დოლარი, რომელსაც ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ გამოყოთ სოფლის მეურნეობის პროექტს მიეძღვნება ეს. Და რატო სოფლის მეურნეობის კიდევ პატარა ექსკურსს გავაკეთებ? Მხოლოდ იმიტომ, პასუხობისა ოპონენტებს, რომ და სწორედ მეკითხებიან, რომ სოფლის მეურნეობა არ შეიძლება იყოს ორთქმეული ეკონომიკა. სოფლის მეურნეობა არის ძალიან შრომატევადი დარგი, ძალიან შრომატევადი მიმართულება, ეს არ არის მაღალმომგებიანი, მაგრამ ყველა განვითარებული ქვეყნებიც სუბსიდიებს უკეთებენ და ამ დარგზე უარს არ ამბობენ. Razes, uari tkva chvenma khelisufleba da amas amartlebs imit rom es araris mongebiani dargi. Da ratom vichiv chven amas pirvelikshi, kholot imitom rom kholot ak sheileba zalyan srapat 100,000-obit, 100,000-obit chveni mokalake dasakvndes. Me zalyan kargad vichi da aranaklebat vichi chveni khelisufrebidan oponendebze naklebat ra aris magali teknologiebi da ra aris tanamedrobe ekonomika da tanamedrobe biznesi da ra tkmaunda aris ზემომგებიანი და ძალიან მაღალმომგებიანი ბიზნესის მიმართულებები სხვადასხვა ეკონომიკაში, მაგრამ სოფლის მეურნეობაში ამ მხოლოდ შესაძლებელი რომ ძალიან სწრაფად დავასაქმოთ დიდი რაოდენობით საქართველოს მოსახლეობა. ასე დასრულდა, შეიძლება ითქვას, ლეჩხუმში უკვე ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა ამ მომრჩეველთან, ხვალ უკვე ბიძინა ივანიშვილი შეხვედრებს რაჭაში გამართავს, იგი ამბროლაურისა და ონის ამ მომრჩეველს შეხვდება. Მადლობა ნოდარ წაგერიდან ნოდარ ჩაჩუასაუბრობ და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა წაგერის ეკლესიაში ერთმანეთს ხელი ჩამოართვეს, რის შემდეგაც წმინდა მაქსიმე აღმსარებლის საფლავისკენ გაემართნენ და წმინდანის პანაშვიდს დაესწრნენ, რომელიც ლენტეხისა და წაგერის ეპისკოპოსმა სტეფანემ გადაიხადა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე წაგერში მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღესთან დაკავშირებით ჩავიდა. ბიძინა ივანიშვილი კი დილიდან წაგერისა და ლენტეხის მოსახლეობას ხვდება და ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამას აცნობს. Საგერში შეხვედრამდე კოალიციის ლიდერი ლენტეხში იმყოფებოდა, სადაც მოსახლეობას წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. ბიძინა ივანიშვილმა მხარდამჭერებთან კოალიციის პრიორიტეტებზე, განათლებაზე, სოფლის მეურნეობის განვითარებაზე და ჯანდაცვაზე გაამახვილა ყურადღება. ივანიშვილმა ადგილობრივი თვითმმართველობის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. ჩვენ მოსვლიდან ძალიან სწრაფად დავნაგავთ და დავგეგმავთ ადგილობრივ თვითმმართველობას. ცენტრიდან განისაზღვრება და განიკარგება მხოლოდ რა რაოდენობის ფინანსები უნდა გადაეცეს თქვენ რეგიონს. მოგეცნებათ, ლენტეხი მაღალმთიანი რეგიონია, ჩვენ აუცილებლად შემოვიღებთ კანონს მაღალმთიანი რეგიონებისათვის. თქვენ იოლად მოგითხავს თქვენ არჩეულ დეპუტატს, თქვენ იოლად გეკნებათ საშუალება იმის, რომ თუმგამგეობაში ან საკრებულოში რომელიმე თქვენგან არჩეული დეპუტატი ზუსტად ისე არ მოიცვა, როგორც თქვენ დავალეთ, თქვენ უფლება გეკნებათ მისი გამოთხოვის. სოფლის მეურნეობა, განათლება და ჯანდაცვა, რაც გახლავთ ჩვენი პრიორიტეტები და რაც ჩვენ გამახსადეთ, ხელისუფლება ამ და უსიცოდა ჩვენი პროექტი გადაიწერა 20-ზე გაამრავლა და ამბობს, რომ ჩვენ 40 მილიარდს დავხარჯავთ 4 წელიწადში. ამდენი ხანია თქვენ და მეკითხები, მაშინაც შემდეგი წელიწადში 2013 წელს რა თანხებს მოახლავთ? გინ სოფლის მეურნეობას მილიარდს, რომელსაც ჩვენ ვასხადებთ, გინ ჯანდაცვას, გინდას განათლებას, ბიუჯეტი 2013 წლის რეცესია გაგარდოული უნდა იყოს და წარმოგენილიც უნდა იყოს, ამის დრო უკვე არის. წარმოადგენენ და მაშინაც წარო. ქართველი ემიგრანტები საგარეო საქმეთა მინისტრს ღია წერილით მიმართავენ. საერთაშორისო არასამთავრობო კოალიციური ორგანიზაცია ემიგრანტები დემოკრატიული საქართველოსთვის მოგმართავთ ემიგრანტების იმ დიდი ნაწილის სახელით, რომლებაც ჩვენთან გამოხადეს თავიანთი აღშფოთება საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ ბოლო დროს შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით. იმის ნაცვლად, რომ გაუქმებულიყო შესწორება თქვენს მიერ გაკეთებულმა მეორე შესწორებამ, რომელმაც თითქმის არაფერი შეცვალა, რეალურად კიდევ უფრო მეტი გაუგებრობა გამოიწვია დიპლომატიური მისიებისა და ემიგრანტების ურთიერთობებში ნათქვამია განცხადებაში. ქართველი ემიგრანტები მოითხოვენ გაუქმდეს ვაშაძის 2012 წლის 11 ივლისისა და 24 ივლისის ბრძანებები. საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველები ითხოვენ, რომ კაფიო ინსტრუქციები მიეცეთ დიპლომატიურ მისიებში საკონსულო სამსახურებს, რათა დაუბრკოლებლად და ზედმეტი ფორმალობების გარეშე დააყენონ საკონსულო აღრიცხვაზე საქართველოს მოქალაქეები. ემიგრანტები საჭიროების შემთხვევაში დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნასაც მოითხოვენ. განცხადებაში ასევე საუბარია ონლაინ რეგისტრაციის გამარტივებაზეც და გრიგოლ ვაშაძეს ამისთვის იუსტიციის სამინისტროსთან შუამდგომლობას თხოვენ. კოალიცია ქართული ოცნების წევრებმა და საზოგადოების წარმომადგენლებმა ფოთში ნიკო ნიკოლაძის ცნობილი კოშკის ნაწილის შესაძლო ნგრევა გააპროტესტეს და გამაფრთხილებელი აქცია გამართეს. აქციის მონაწილეებმა კოშკის ირგვლივ სიმბოლური ჯაჭვი შემოავლეს და ხელისუფლებას მოუწოდეს არ დაუშვას ისტორიული ნაგებობის ხელყოფა.
ჩვენ ქართული ოცნება, ჩვენი მხარდამჭერები დღეს გამაფრთხილებელ აქციას ვაწყობთ, იმიტომ რომ უთხრათ ხელისუფლებას ჩვენი ისტორიის ხელისხლება და გრევა იმისა, რაც დღემდე არის მოტანილი, რუდუნებით ჩვენ ამას არ დაუშვებთ. რამდენიმე წლის წინ ასეთივე საშიშროება შეექმნა ნიკოლაძის საშენებულ საბავშვო ბიბლიოთეკას, ასეთივე საშიშროება შეექმნა ტერნიკოგოსოვის დატოვებულ შენობას, დღეს იმავე საშიშროების წინ დგას ნიკოლაძის კოშკი. თუნდაც ის ფაქტი, რომ გაჟღერდა აზრი მისი დანგრევის შესახებ, მის თუნდაც ნაწილის დანგრევის შესახებ, უკვე არის საშიში და სახიფათო ხელისუფლება. დიდი ხანია უკვე მხილებულია იმაში, რომ ის ებრძვის არა მარტო ქართულ ეროვნულ, კულტურულ და რელიგიურ ძეგლებს, არამედ ის ებრძვის დიდ ქართველებს, მაგალითად როგორც იყო ნიკო ნიკოლაძე, და შესაბამისად მთლიანად ებრძვის ქართულ ეროვნულ ცნობიერებას. ფოთში ნიკო ნიკოლაძის კოშკის ნაწილის შესაძლო დემონტაჟს სალომე ზურაბიშვილიც გამოეხმაურა. ტაძრის და ქალაქის აღსადგენად ნიკოლაძის კოშკი უნდა დაანგრიონ. ამისთვის მოუგონეს საბჭოთა მინაშენის სტატუსი. სინამდვილეში ნიკოლაძის სახელი უნდა გააქრონ. ფიშობ, ამ გაქრობაში ჩემი ფაქტორიც ფიგურირებს. აქ მიშა ვერ იტყვის, ჩემი წინაპრებიო. ამით უნდათ გააქრონ თავისუფალი ევროპელი ნამდვილი მშენებელი ქართველი მოღვაწის განუმეორებელი პიროვნებაც. მგონი, ამ თავიანთი უვარგისი ოცნების შესრულება გაუჭირდებათ, რაც არ უნდა აჩქარებულ ტემპებში იმუშავონ. თქვენი დრო იწურება და ამაზედაც მოგიწევთ პასუხი, მოგეთხოვებათ პასუხი, აცხადებს ზურაბიშვილი. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის შესაძლო განადგურებაზე სიუჟეტი მეცხრე ხმა რამდენიმე დღის წინ გააკეთა. რუსთავში სტიქიის შედეგად დაზარალებულებს ადგილობრივი ხელისუფლება სურსაც ღამით ურიგებს. კარტოფილის, ზეთის და ფქვილის გადაცემა ღამის საათებში დაიწყო, თუმცა მედიის გამოჩენის შემდეგ პროდუქტების დარიგების პროცესი შეწყდა. თუ რატომ არიგებენ პროდუქტს ღამით, ადგილობრივი ხელისუფლება კომენტარს არ აკეთებს. თუ გამოგიცვალეს შუშები დაიჭერა. მიხეილ სააკაშვილმა საირმე მოინახულა და განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტები დაათვალიერა. პრეზიდენტმა ყურადღება საქართველოს ტურისტული ზონების განვითარებაზე გაამახვილა. სააკაშვილის განცხადებით კეთდება ბორჯომი, ახალციხე, აბასთუმანი, წყალტუბო, სულორი, რაჭაში, შაორი, შოვი და უწერა. როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა, ამით კურორტების რკალი შეიკრება. ქვეყნის პირველი პირის განცხადებით ეს ყველაფერი მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს. მერე მოდივართ ეს ახალციხე როგორც გაკეთდა ნახეთ. და ესე ვაკეთებთ ახლა სამ სულორს რავანში, წყალტუბოს, აბასთუმანს, სამტრედიაში ძალიან მაგარი ბალნეოლოგიური კურორტი. მერე უგზემოთ ავდივართ შაორი, შოვი, უწერა და უკვე კალი შეიკრება კურორტებს. და თან აქედან გზიდან ხოიც სპედაბლ გადადიხართ აბასთუმანში 15 კილომეტრი. ესეც სილამაზე შვეიცარიაში არ მინდა. ეხლა მთავარია რომ მაგას ვეძახოთ, რომ ყველა ფენის ადამიანს რაღაცა, იმიტომ იმდენ სხვადასხვა დონის სასწაულობა გაკეთდეს, რომ ყველასთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ესეც ბორჯომიც, აბასთუმანიც, წყალტუბოთ. ესე იგი ძველი დარჩა აქ საირმეში არარეფორმირებული მარტო ეს. ყველაფერი დანარჩენი არკო 21 საუკუნე. ქართული ოცნების ბათუმის ორგანიზაციის წევრებმა გვიან ღამით ვიდეოკამერით დააფიქსირეს, თუ როგორ ანადგურებდნენ მერიის თანამშრომლები ბერა ივანიშვილის კონცერტის პლაკატებს ადგილზე. ვინმე ტეტამაძე იმყოფებოდა, რომელიც თანამოაზრეებთან ერთად რეგულარულად დადის კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატის მურმან დუმბაძის შეხვედრებზე. ის იმ დროს დააფიქსირეს, როდესაც პლაკატებს ხევდა და მიწას ეყრიდა. რატო ახევთ? რატო ახევთ? იმიტომ რომ შეიძლება მის გეკრამას. ვინ ახარ? ა? ვინ ახარ, ვინ? ხალხ ბათუმის მერიიდან. აგვარი ხარ, რა სახელი? სახელი გვარი. ელაპარაკემში წახალ. გამახსენე სახელი შენ. ლევანი. აგვარი ხარ? გვარი. მერე მოიკითხე რა. რატო ახევნეს? მეკითხე, გვარი სახელი მეკითხე. შენი პასპორტი. პასპორტი. ამერა, შენი პასპორტი უნდა ხარ. შენი კამერას ნუ ამტრევ, რა გვარი ხარ სახელი? ინფორმაციას პრეს-ცენტრი მოგცემ. დახლობით 2 საათში ბათუმის ახალ ბულვარში ბერა ივანიშვილის მეორე სოლო კონცერტი გამართება. გპირდები ამ სახელწოდების ტურნეს მომღერალი სხვადასხვა რეგიონში გამართავს. პირველი კონცერტი საჩხერეში გამართა ბათუმში. იმყოფება ჩემი კოლეგა თიკა წერეთელი და ის ბათუმიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. დასრულდა თუ არა კონცერტისთვის მზადება და რას თავაზობს შემსრულებელი ბათუმელ მსმენელს? მოგესალმებით ორნიკე, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმის ახალ ბულვარში ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ბერას მეორე სოლო კონცერტისთვის მზადება დილიდან დაიწყო. ტექნიკური სამუშაოები თითქმის დასრულებულია. ბერამაც უკვე რეპეტიცია გაიარა ორგანიზატორების საჩხერის მსგავსად. ბათუმშიც ბევრ გულშემატკივარს ელიან დღეს საღამოს.
დღესაც იმედი მაქვს რომ კარგად ჩაივლის ყველაფერი, რა ვიცი, განწყობა დღესაც ძალიან მაგარია. ხალხშიც როგორც ვიცი, კარგი განწყობა ტრიალებს. ჩვენ მზად ვართ ჩვენი გუნდი ყველაფერს გავაკეთებთ, რაც შეგვიძლია რომ შოუ საუკეთესო ჩაიაროს, ხალხი გაერთოს. ეს ფიქრობ ემოციური იქნება. ეს ტურნე ეძღვნება სიმართლეს, ახალგაზრდობას პირველ რიგში, ქართულოცნებას და სიყვარულს. ასე თქვი, რასაც წერ, ყველაფერი სიყვარულით არის დაწერილი, როგორც გითხარით. ოჯახის სიყვარულით, ქვეყნის სიყვარულით, ჩემი მეგობრების, ჩემი გულშემატკივრების სიყვარულით. ძალიან მიყვარხართ ყველანი მართლა მთელი გულით და გელოდებით დღეს 8 საათზე ახალ ბულვარს ბათუმში. Cine concertis mzgavsat dges Batumshi mosul gulshematkivars organizatorebi bevr surpris pirdebian tavat beram ki gagvimkhila rom dges mastan ertat kidev erti utskhveli shemsrulebeli tsardgeba scenaze isini or simghera sheasruleben tumtsa vin ikneba es utskhveli shemsrulebeli amas ukve 8 saatse mosuli maqurebeli tavat sheitqobs me shegakhsenebt rom proektis kpirdebi parglebshi Bera Ivanishvili dges meore solo konserts gamartavs es ikneba Batumis bulvarshi amfiteatris mimdebare territoriaze da konserti gaimarteba 8 დასწრება თავისუფალია. მადლობა თიგა ბათუმის ახალი ბულვარიდან თიგა წერეთელი საუბრობდა. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დრო არ ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ეს არის ახალი 6-ე განვაგრძობთ გამოშვება მართლმადებელი ეკლესია წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღეს აღნიშნავს აზეიმო წირვალოცვა სამების საკათედრო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორე მაღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორემ სულიერი საუნჯის დაგროვებაზე იქადაგა. პატრიარქმა აღნიშნა რომ მთელი ცხოვრება ადამიანი მატერიალური საუნჯის დაგროვებაზე ზრუნავს და არ იციან დღისთვის. ქადაგების დასასრულს პატრიარქმა კარატეს ეროვნული ფედერაციის წევრები დაალოცა და მრევლს შეახსენა რომ საღამოს სამების ახალგაზრდულ ცენტრში ვაჟა-ფშაველა საღამო გაიმართება. Რა უნდა შევაგროვოთ, მისთვის უნდა შევაგროვოთ. ის საუნჯე, რომელიც ჩვენ შეგიგროვებია მთელი ცხოვრების მანძილზე, მოგასწრებთ ჩვენ მხოლოდ სამარის კარებამდე, საფლავამდე. Не дерзчеба, не махсердеба, роца, шудебиади, уртиертоба ико, русеца да сакартвел шорис, эрти тавробис, царма мадгенели, ме ме уне бодарон, ме роца чавдивар, тбилишио, упирверес паулис авдивар, წმინდაზე და ვერთხები ვაჟა-ფშაველას საკლავს. უკვე ორი კვირაა, რაც ორხევის დასახლება იტბორება. ადგილობრივების თქმით, სასმელი წყლის მილი 15 დღეზე მეტია მწყობრიდანაა გამოსული. დატბორილია სკვერი, ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია და სკოლა. წყლის ნაკადი ქუჩაზე მიედინება, სადაც ლიბერტი ბანკის ბანკომატია. ადგილობრივებს პენსიის აღება უჭირთ. ისანი სამგორის რაიონის მუნიციპალიტეტის თავმჯდომარემ ჩვენი გადამღების ჯგუფი წყალკანალში გადაამისამართა, სადაც არავინ დაქვდა. რო არ გადაიხადო, ერთ წამსაც აღარ გაგიჩერებენ, გაგითიშავენ და ამხელა წყალი რომ მიედინება, იმას არავინ არ კითხულობს, საიდან მოდის ეს წყალი. არავის არ აინტერესებს მაგის გაკეთება, გარემონტება. უკვე რამდენიმე დღეა ესეთი სიტუაცია არის, რა ვიცი, არავის არ გამოუთქვია სურვილი, რომ რა ვიცი, მიხედონ. რა ვიცი, არც არავინ ყოფილა მოსული, რომ ამ წყალს რა მეშველება და საერთოდ რატომ მოდის ეს წყალი? წყალგალას უნდა გითხრათ. აა, კი, მაგრამ თქვენ ხო ადგილობრივი სახარ. წყალგალები კერძო კომპანია. და ანუ ის ქუჩები იტბორება, ეს თქვენ არ გეხებათ? ანუ და სკოლის წინ რო ტომრებით აშენებენ ბარიკადებს. აი, აქ არის წყალგალის ობიექტი ჩვენგან პედრიტის ქუჩაზე დაახლოებით 100 მეტრში და აი მანდ გაქცევენ კომპეტენტურ პასუხს. რუსთავში ზვია ძიძიგურის შეხვედრის ჩაშლას სცადეს ახალგაზრდა მამაკაცი გია თაბუკაშვილი. რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამდა. შეხვედრის მონაწილეებმა დახმარებისთვის საპატრულო პოლიციის თანამშრომლები გამოიძახეს. ზვია ძიძიგური სამართალდამცავებს შეხვედრის გრაფიკის მიწოდებას დახვიდა, რათა წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარებისას მსგავსი ინციდენტი აღარ განმეორდეს. ა
არცქენი ამ ქალაქის დამეზოს ეგა თაბუკაშვილს აქვს კონსტიტუციური უფლება არა გამოუშვი კაცო რა ჯერ ჯერ საუბრობს ამგაც აქ კონსტიტუციური უფლება იყოს მიშა სააკაშვილის ხარდამჭერი არავის ეს არ დაუშლია მისთვის კი ბატონო მე ცელა ვერ დამიშ შენ ხო ხარ იმათი ხარდამჭერი აქ არის შენ ხო და ჩემ ხარდამჭერი მე კი პოდოდიში მერე რა ხო მე პასუხობ კაცო კაი არ მიგა ადა ნერვიულა ალი რა კაცო სამაჩაბლოში აფხაზეთში ოში ხარ მე მე რო გადაა შენ რა გიდა ბიჭო შენ რა გიდა ვაფშე რა გიდა მეთქეთი გამაგე მოდი ერთი წამი შენ რა ძალიან ინტერესი ხარ მოდი პროვოკატორი იყო ამ შეხვედრაზე მოსული და პროვოკატორის დასაშოშმინებლად ასე ვთქვათ გამოვიძახეთ პატრული ძალიან კარგია პატრული მოვიდა თვითონ ასე იგი ეხლა აქ ეწევა ასე ვთქვათ დამამშვიდებელ სამუშაოებს და უნდა გითხრათ რომ საერთოდ ვაპირებ რომ ყველა ჩემი გადაადგილების შესახებ გრაფიკი უნდა მივაწოდო სწორედ საპატრულო სამსახურს იმისათვის რომ ჩვენი პოლიტიკური უფლება ჩვენი კონსტიტუციური უფლება წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარების პოლიტიკური საქმიანობის განხორციელების იყოს დაცული ინციდენტი სოფელ ვარხანში ბიძინა გუჯაბიძის მოსახლეობასთან შეხვედრისას სოფლის რწმუნებულმა მას სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატი ფაქტს პოლიტიკურ საქმიანობაში ხელშეშლა დააფასებს. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარხანში კოალიცია ქართული ოსნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა მოსახლეობის პრობლემები მოისმინა. მე ვთქარი ეს მაწყალო ეგე კანაო რო არის კანაო ვერ გასუფთავს მე ვთქარი ეს რო კანაო რო გასუფთავდა ჩემანდი წალი არ წამოვა ეს ხმა იყო მე რავი რატომ აგინა შენ რატო ვთქარი ამათავრო ეს კანაო გასუფთავიო მე ვარ ხილებ არიემ ცხილიძეს მსგავსი ფაქტი განმეორდება მთელი საელჩოები გაიგებენ, მთელი საერთაშორისო ორგანიზაციები გაიგებენ, რომლებიც აქ დამკვირვებლის სადამკვირვებლო მისიით არიან ჩამოსული და მას მოუწევს პასუხის გება სასამართლოს წინაშე, იმიტომ რომ ეს არის კლასიკური ფორმა პოლიტიკური საქმიანობის ხელშეშლის და საარჩევნო კამპანიის კამპანიაში უხეში ჩარევისა და ამ კამპანიის წარმართვაში ხელშეშლისა. ლეიბორისტული პარტია საქართველოს პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილსა და ოპოზიციის ლიდერს ბიძინა ივანიშვილს გაყალბებული რეიტინგების გამოქვეყნების შეწყვეტისკენ მოუწოდებს. პარტიის ერთ-ერთი ლიდერის პაატა ჯიბლაძის განცხადებით აღნიშნული რეიტინგები ლეიბორისტული პარტიის დისკრედიტაციას ისახავს მიზნად. ჯიბლაძე მიიჩნევს, რომ ხელისუფლებისა და ოპოზიციის ქმედებებმა შესაძლოა მდგომარეობის გამწვავება და სირიის სცენარის განმეორება გამოიწვიოს. გვინდა გავაფრთხილოთ სააკაშვილ ივანიშვილის ამერიკელი თუ ევროპელი ლობისტები. ბატონებო, არ მოხდეს ისე, რომ საარჩევნო დამკვირვებლების ნაცვლად სირიის მსგავსად თქვენ მოგიწიოთ ქვეყანაში სამხედრო დამკვირვებლების გამოგზავნება. სასმელი და სარწყავი წყლის პრობლემები ქართული ოსნების გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს მამუკა არეშიძე სოფელ ახალი სამგორის მოსახლეობამ არსებულ პრობლემებზე მიაწოდა ინფორმაცია. სოფელში სადაც თავს მესაქონლეობით ირჩენენ გამხმარია საძოვრები, ადგილობრივებს არც ბუნებრივი აირი მიეწოდება. მამუკა არეშიძე მოსახლეობას გამარჯვების შემთხვევაში პრობლემების მოგვარებას დაპირდა. ეს არის სოფელი სადაც წყალს ხალხი ყიდულობს დასავლელ წყალს. ეს ტრაგედია ხა, ნუ აქედან არ თვლისამდე რაღაცა 20 კილომეტრზე ხალხის განწყობას ხედავთ. ხალხი არის გულანთებული და ხედავთ. პირველ შეხვედრაზე, რომელიც ამ სოფელში ქონდა ორი კვირის წინ, ხუთი კაცი გამოვიდა და ეხლა რამდენი არის? სოფელში სარწყავი წყალი გვექნება, არა? მოვიყავთ რაღაცას გავყიდით, აღარ გაგუჭირდება ეკონომიურად, ხო? ამას მოყვება მე გადასახადებით, ითი გადავიხადოთ. ეს მაღალი ტარიფები, მაწონზეა დამოკიდებული ეს სოფელი. ჩვენ ხო სამსახურები არ აქვს? ახალი მემარჯვენეების გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა იოსებ ბორცვაძემ გორში სამუშაო ადგილების შექმნის გეგმა წარმოადგინა. ბორცვაძე ქალაქის შესასვლელში ერთ-ერთ მიტოვებულ შენობასთან მივიდა და განაცხადა, რომ მსგავსი ტიპის შენობები არანაირ ღირებულებას არ წარმოადგენს. როგორც მემარჯვენეების წევრმა განმარტა, საჭიროა ასეთი ნაგებობების ქართულ ბიზნესმენებისთვის სიმბოლურ ფასად გადაცემა, მხოლოდ იმ პირობით, რომ ისინი ყოველ 10 კვადრატულ მეტრზე ერთ ადამიანს დაასახლებენ. ეხლა გამოვიტანე როგორც იყო ცეცხლიდან. ეხლა რამდენი პროცენტი? 36%. ასე იგი მაგათთვის უნდა ვიმუშაო ეგრე გამო. ცოტა იაფობა რო იყოს და ცოტა ნორმალურად რო იყოს ყველაფერი, მეც ეხლა ფულსკერნოს ეცხოვლობდი, პერიქით უნდა ვასესხებდი ხალხს. ხელისუფლების მიერ შექმნილი დასაქმების სამინისტრო რეალურად ფერაფერს ვერ გადაწყვეტს. თუ ჩვენ არ შევძელით ახალი მემარჯვენეების მიერ ინიცირებული ცირე და საშუალო ბიზნესის დახმარების ფონდის შექმნა, რომელიც გრძელვადიანად 5-6%-ში გასცემს მიზნობრივად ცესხებს ასეთი ტიპის ბიზნესის განვითარებისთვის, რომელსაც შეუძლია უკვე დაასახლოს 15-20 ადამიანი და გაუჩინოს თითოეულ ოჯახს 1000 ლარი მინიმუმ შემოსავალი. ასეთი მიდგომებით ჩვენ შევძლებთ, რომ ყავდეს შეძლებული ოჯახი სოფლად და ქალაქად.
ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ლანჩხუთის ცენტრალურ პარკში პარტიის შტაბის წინ სათამაშო მოედანი თვითნებურად მოაწყვეს. ლანჩხუთის გამგეობის სპორტის სამსახურის სპეციალისტის ალექსანდრე იმნაიშვილის განცხადებით, პარტიას აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად ნებართვის აღება არ სჭირდება. თუმცა იურისტების განმარტებით სათამაშო მოედნის თვითნებურად მოწყობა კანონდარღვევაა. Ევარტორა ახალგაზრდებისთვის მოეწყოს პროექტია, ყველა შეუძლია მიიღოს მონაწილეობა, ვინც ამ ბაღში მოძრაობს, ყველა ახალგაზრდა შეუძლია მიიღოს მონაწილეობა. Ანუ სპორტი არის სასურველი, ნებადართული, ეს საერთოდ არა, გასართობია სპორტი, ვისაო ჩამოვიდნენ და პოპულარობა და ითამაშოს სუპერა. ჩემი აზრით ეს არის კანონთა შეუსაბამობაში, იმდენად რომ ქალაქის ცენტრში, სადაც ეს არის კულტურის და დასვენების პარკი, მოაწყვეს გასართობი საფრებულთო მოედანი. ამას შეიძლება სპეციალური პროექტი, რომელსაც საპროექტო სამსახური აპროექტებს. Შეხვედრა დაბაწაღვერში კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გედევან ფოფხაძე ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფლებში წინა საარჩევნო საინფორმაციო შეხვედრებს განაგრძობს. ამჯერად კოალიციის წევრმა საარჩევნო პროგრამა და პრიორიტეტები დაბაწაღვერის მოსახლეობას გაცნო. ადგილობრივების თქმით, ხელისუფლების ზეწოლის გამო მოსახლეობის დიდმა ნაწილმა შეხვედრაზე მისვლისგან თავი შეიკავა. Ай цагурში მართლიონის გვერდები არის ოცნების მომხრე, მაგრამ ხალხი გარეთ არის. ადამიანების ბედი და ჩადოყაშვილი შავდალის ბარერისთავების მე ფიქრობ იქნება დასაწყისი კარგი ცხოვრება. ბახარეთ საზოგადოებას ის რომ 1 ოქტომბერს ბიძინება და საქართველოს რეჟიმი დამთავრდება და ეს იქნება შვება სრულად საქართველოსათვის და ყველა ქართველისათვის. მუხტი წაგურში არის ძალიან პოზიტიური და ხალხი გზნობს და ხდება იმას რომ ჩვენ უნდა მოვიგოთ არა მარტო წაგური და არა მარტო ბორჯომი, არამედ უნდა აქ ისეთი მუხტი შეიქმნას ეს ბორჯომა უნდა ბიძგიმიცეს ხაშურს, ადიგენს, ასპინძას, ახალციხეს და ერთი დიდი გამარჯვება უნდა მოხდეს საქართველოში. ქართული ოცნების გრძანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა შოთა ხაბარელმა შეხვედრა დიდი ხევნის დასახლებაში გამართა. შოთა ხაბარელმა არსებული პრობლემებისა და ქართული ოცნების ინიციატივების შესახებ ისაუბრა და მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდა, რომ ნუ შეეშინდებათ საკუთარი პოზიციის დაფიქსირება, რადგან საქართველოს ბედი საარჩევნო უსტრო უნდა გადაწყდეს. ის სახლობება არჩევნებამ და მით უფრო მეტი ხალხი გამოდის, აინტერესებს დღევანდელი სიტუაცია. მე მათ ვეუბნები, რომ დღეს ქართული ოცნება წარმოადგენს ერთადერთ ძალას, რომელსაც შეუძლია ეს ხელისუფლება გაისტორონ. მოლოდინი ყველაფერი ძალიან კარგი მომთაბარე. მამაკაცი არის გაწონასწორებული, ძალიან კარგი პიროვნება, ვიცი მისი წარსული. მოლოდინები არაჩვეულებრივი. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის სამგორის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მაგდა ანიკაშვილი ვარკეთილის მოსახლეობას შეხვდა. ანიკაშვილმა მოსახლეობას წინა საარჩევნო პროგრამა გაასწრო და ყურადღება სოციალურ პრობლემებზე გაამახვილა. მისი თქმით, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობისთვის პრიორიტეტი ჯანდაცვა, კომუნალური გადასახადები და ყველა ის პრობლემა, რომელიც საქართველოს თითოეულ მოქალაქეს აწუხებს. ყველა ის პრობლემა, რაზეც ქრისტიან დემოკრატები და პირადად მე ვმუშაობ წლების განმავლობაში, ეს არის ჯანდაცვა, განათლება, სოციალური საკითხები, არის თავმოყრილი სამგორში. სამგორის მოსახლეობის ცხოვრება, ეს არის ის ცხოვრება, მოდელი, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა საქართველოში. უჭერთ მხარს, იმიტომ რომ აი ეს ხალხისთვის მისაღებია, რასაც ქრისტიან დემოკრატები გვპირდება და რაც ეხება ჯანდაცვა იქნება, ტარიფების გაიაფება პირველ რიგში. რუსთავისთვის კი ყველაზე დიდი პრობლემა უმუშევრობაა, განაცხადა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მოსახლეობასთან გამართული შეხვედრების შეჯამებისას. სვია ძიძიგური ამჯერად მე-17 და მე-19 მიკრორაიონებში მცხოვრებ ამ უმუშევრებს შეხვდა. რუსთაველებმა კანდიდატთან სოციალურ პრობლემებზე და მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურაზე ისაუბრეს. რუსთავს ყველა პრობლემები აწუხებს, ხვალზა, ეზო. უმუშევრები ვართ. ყოველდღიურ ლუკმას ქუჩაში ვეძებთ. ეს არის მასიური უმუშევრობის ქალაქი და ამ ქვეყანას უშველი მხოლოდ სამუშაო ადგილების შექმნა, ეკონომიკის განვითარება. ამ დროსთვის სულ ეს იყო პირდაპირ ეთერში დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვები. ზუსტად 9 საათზე დაბრუნდებით დარჩით ჩვენს სახლზე.